ფონდის წევრი, მაუწყებლის ალტერნატიული პროფკავშირის თავმჯდომარე მალხაზ რეხვიაშვილი შემოგვიერთდება და ერთად მიმოვიხილავთ წარსულ ამბებსა და სამომავლო გეგმებს. მალხაზ, შეგიძლია მოხვიდე? გამარჯობა, მეგობრებო. გაგიმარჯოს. მალხაზ, აუცილებლად უნდა კითხოთ, როგორ გრძნობ თავს, როგორ შეგრძნება, როდესაც დაუბრუნდით ეთერში და შენ ამჯერად სტუმრის ამპლუაში ხარ მოსული. უცნაური შეგრძნებაა, მჯდარ ვარ, რა თქმა უნდა, აქეთ ამ ხარესაც, სხვადასხვა რუბრიკა, როდესაც გავიკეთებია და სხვადასხვა თემაზე მიმუშავია, თუმცა მაშინ მერქვა მაუწყებლის თანამშრომელი, შესაბამისად სხვა სტატუსით ვიყავი, არა უბრალოდ სტუმრის. მაუწყებლის თანამშრომლის სტატუსის გარეშე, ახლა მაგალითად ჯდომა ცოტა უცნაური და ცოტა უხერხული შეგრძნებაა, რა ვიცი. მალხას იმედია შეგუება არ მომიწევს ამ შეგრძნებასთან და სასამართლო დროზე იტყვის თავისად. მალხას, აუცილებლად უნდა კითხოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საქმის შესახებ, რომელსაც შენ პირადად უძღვები და მთელს შენს რესურსს, ენერგიას ახმარ, ეს არის ალტერნატიული პროფესიული გაერთიანება ტელევიზიის. საინტერესოა ვისაუბროთ იმის შესახებ, რა აქტივობების დაგროვდა მოკლედ პროფესიული კავშირის ანგარიშზე. ჩვენ ვიხლეთ 6 თვის თავზე, ჩვენ ვიხლეთ არაერთი გადაცემა, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა Facebook პლატფორმაზე. აი ამის შესახებ მოგვიყვე, რა თემატიკას აერთიანებდა, რატომ არჩევდა თვითონ პროფესიული კავშირი ამ თემაზე საუბარს. აი მოკლედ ჩვენს მაყურებელს რო უთხოთ ამის შესახებ. ჩვენ იმ დროის განმავლობაში, რაც პროფკავშირი დავაარსეთ, შეიძლება ვთქვათ, რომ ორ ნაწილად იყოფა ჩვენი მოღვაწეობა. ერთი არის კორონავირუსის პანდემიამდე და მეორე პანდემიის პირობებში. როდესაც ჩვენ პანდემიის პირობებში შევედით, გახდა აუცილებელი, რომ მოქალაქეებთან კომუნიკაციის გზა მოგვეძებნა და ვინაიდან ეთერები შეგვეზღუდა იმ ადამიანების უმრავლესობას, რომლებიც ამ პროფკავშირში ვართ, ეთერები შეგვეზღუდა ზოგზე, იმიტომ რომ ყველა შემოქმედებითი გადაცემა გააჩერეს, ზოგზე იმიტომ რომ ტელევიზიიდან რადიოში გადაიყვანეს და ზოგი საერთოდ გაუშვეს, ხო? და საჭირო იყო მოქალაქეებთან კომუნიკაციაში დარჩენა. და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გვექნებოდა Facebook გადაცემა, ორი ფორმატი ჰქონდა ინტერვიუს და ლაივის. დღეს არის ჩემი თავმჯდომარეობის ბოლო დღე, 25 მაისი, ხვალ დამოუკიდებლობის დღეს გვექნება არჩევნები და ახალ პროფკავშირის თავმჯდომარეს ავირჩევთ. მე ისევ ვიყრი კენჩსთან, იმედია ისევ გამომიცხადებს გამგეობა ნდობას, თუმცა ჩემი პიარიც ახლა არ გამოვიყენებ ამ ეთერს, ხო, ბუნებრივია. რაც შეეხება კორონავირუსის პანდემიამდე, ჩვენ მქონდა მთელი რიგი აქტივობებისა, ეს იყო შეხვედრები საერთაშორისო პარტნიორებთან, შეხვედრები პოლიტიკურ პარტიებთან, შეხვედრები პარლამენტარებთან, იმისთვის, რომ კანონი, რომელიც ხარვეზულია რეალურად, ხო, მრჩეულთა საბჭოს დაკომპლექტების და ამაზე, ეს ხო ფაქტია და ამაზე ხო აღარავინ აღარ კამათობს, ეს კანონი აშკარად შესაძლებელია და საჭიროა პოლიტიკურ პარტიებთან კომუნიკაცია, როგორ უნდა შეიცვალოს პარლამენტში, რა ნაბიჯებია გადასადგმელი და ასე შემდეგ. და პრინციპში დავპაუზდით 22 მარტს და 22 მაისს, შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად იმავე წერტილიდან გავაგრძელეთ ეს აქტივობები, ყველა ის აქტივობა, რომელიც შეჩერებული ჰქონდა. მალხას, დაიწყე ერთგვარი საუბარი და ახსენე კიდეც პირველი კითხვის ბოლოს, სასამართლო გვიჩვენებს თუ რა იქნება შემდეგ. აუცილებლად უნდა გკითხოთ შენი ბრძოლის შესახებ, როგორც პერსონალური, ასევე რაც შეეხება ერთობლივ და პროფესიულ გაერთიანებას, რა გეგმები გვაქვს. იწყებ უბრალოდ დღეს 22 მაისი ახალი წერტილიდან, რა გეგმები, რა მოლოდინები გაქვს და რა საპირებ? ოფიციალურად ისგან ცხადება, მე ჩემი გათავისუფლების შესახებ ჩამბარდა 11 მაისს, 12 მაისიდან აღარავარ მაუწყებლის თანამშრომელი და მაქვს ერთი თვე გასაჩივრებისთვის. ჩემი აზრით უფრო მეტიც და დასაბუთებადია, ამიტომ არ ვჩქარობ სარჩელის შეტანას. ჩვენი იურისტები მუშაობენ პარალელურად რაჭაში ჰესების მშენებლობის თემაზე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი და სენსიტიური თემა არის ახლა ამ ვითარებაში. შესაბამისად, ნახან ჩვენ აქეთ დრო გვაქვს, იქით მეტყურადღების დათმობაზე მეც თანახმა ვიყავი, იმიტომ რომ ჰესები შენდება ისეთ ადგილას, სადაც შეიძლება სრულიად შეიცვალოს ეკოლოგიური გარემო და ბევრი ადამიანი დაზიანდეს. 12 ივნისამდე ჩვენ მიმართავთ ჩვენს პერსონალურ საქმეზე სასამართლოს და დავიწყებთ შრომით დავას. ამის იქით პროკურატურას მიმართეთ უკვე, დღეს ვიყავით გამოკითხვაზე და ვისაუბრეთ იმაზე, თუ რატო ვთვლით იმას, რაც მაუწყებელში ხდება სისხლის სამართლის დანაშაულად, პრეცედენტულია ჩვენი დავა. არ მაქვს მაინდამაინც დიდი იმედი, რომ ეს პროკურატურა რაიმეს გამოიძიებს, თუმცა და ღირს, ჩვენ არასდროს არ ვიცით ამ სისტემაში მყოფ იმ ერთადერთ კეთილს ინდივიდუალურ გამომძიებელს, შეიძლება ჩაუვარდეს ჩვენი საქმე ხელში და მიიყვანოს ეს საქმე ბოლომდე. ამიტომ იმედს არ ვკარგავთ და ყურებს არ ჩამოვყრით და თუ აქ ვერ ვიპოვით სამართალს, ბოდიში,
თუ აკვერიკოვიჩ სამართალს მზადავართ, რომ ვიაროთ სტრასბურგამდე არ გვეზარება და აუცილებლად აგებენ პასუხს ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობდნენ მაუწყებლის ღირებულებების დაჩეხვაში. და აუცილებლად კითხოთ, შეჯამების სახით დღეს გადაცემა იგეგმება ალტერნატიული პროფესიული გაერთიანების Facebook გვერდზე, აი ამ გადაცემის შესახებ რომ გითხრა, მოვალე ისე თქო არჩევნების შესახებაც რომ გითხრა, რა იქნება ჯერ გადაცემის მთავარი თემა? გადაცემის მთავარი თემა იქნება გადააზრება იმ ყველა აქტივობის, რაც ჩვენ ხა მოკლედ მიმოვიხილეთ უფრო ვრცლად გამგეობის წევრებთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ყოლება რამდენიმე წევრი გამგეობის, სამი წევრი და მათთან ერთად გადავიმეორებთ მოკლედ რა აქტივობები ქონდა პროფკავშირში, სად და უშვით შეცდომები, მაგრამ უშეცდომები არ ჩვენ არ ავართ და ჩემი აზრით ყველაზე დიდი შეცდომა რაც დაუშვით იყო, რომ რატომღაც რაღაც მიმართულებით ხალხთან კომუნიკაციას დავაკელით. ჩემი აზრით ამას ჰქონდა ბუნებრივია სუბიექტურიც და ობიექტურიც მიზეზები, თუმცა ხარვეზად დარჩა და დღეს ყველა ამ ხარვეზზე, ყველა ამ მიღწევაზე, რაც ჰქონდა ფინანსურ ნაწილზე, ყველა ამ თემაზე ვისაუბრებთ ამ გადაცემაში ჩვენ სტუმრებთან ერთად და ერთგვარი ანგარიშიც იქნება ჩემი მხრიდან იმ საქმიანობის, რაც გავწიეთ და გავწიე არა მარტო მე, არამედ თითოეულმა ჩვენგანმა, ვინც ამ პროფკავშირში იყო და მადლობა არა მე, არამედ ყველა თქვენგანს, ვინც ამ ბრძოლაში იყო და რჩება დღემდე მაუწყებლის გადასარჩენად. მადლობა მახას შენ ასევე ამ სულისკვეთებისთვის, ნუ მოკლედ ყველაფერს შეიძლება ითქვათ და ეხლა უნდა გადავდეთ, უნდა დაგემშვიდობოთ, შემდეგ თემაზე უნდა გადავდეთ, თუმცა ჩვენ მცირე სიმბოლური ესე ვთქვათ, მე აქედან ისე არ წავალ. სანამ მაუწყებელში რჩება ერთი ადამიანი მაინც, ვინც შემოდნიან კაცს გააკეთებს. აი მე პიჯაქს ავიღებ. მანამდე გელოდები სხვადასხვა. რა თქმა უნდა. სიმბოლურად შეიძლება აი მე პიჯაქს. შორს არსად მივდივარ და ველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას. კი, როგორც თქვით მალხას, ჰეშტეგი არის ერთიანობის, სოლიდარობის, თანადგომის სიმბოლო და აი სიმბოლურად შეიძლება ერთი ფოტოც სელფის გადავიღოთ. გადავიღოთ. პირდაპირ ეთერში. სელფიც არის, მოკლედ, გემშვიდობებით. დროებით მალხას. მე ჩემს ჩემოდანს დაგიტოვებთ, გაუფრთხილდით და აქ დამხვდეს, როდესაც სასამართლო დამაბრუნებს. წარმატებები.